მეგობრებო, მე მოგესალმებით მეგობრებო, კონტესტი დასრულდა, გავედით პირველ ადგილზე და ჩვენი კუთვნილი 15 ანჯელიკ სტარდროპი ავიღოთ. ჯერ ავიღოთ ეს 10 კრედიტი, ეს 1, ეს 2, რაღაცა კარგია ეს. 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, ეს ვინა? 14 და 15. და დაგვრჩა აი ამ ხელს რომ მოვიგებთ, ავიღებთ რა ქვია მას? Blessed Busters. აუ, ერთ ჩემო რა, პროსტა რა მაგარია, რა მაგარია. ისე გავკეთეთ ყველაფერი და დავიწყოთ სოლო შოუდაუნი. 1/4-ზე რომც გავიდეთ, ავიღებთ Blessed Busters. პროსტა რა მაგარია, ეხლა აგვისტოში რო დაიწყება უკვე დემონები, აი დემონებზე მთელ ძალას დავხარჯავ და ავიღებ იმ დემონ ფენგს. აუ პროსტა რა მაგარია, ჩემი კაი. იქამდე ჩვენ ავივსოთ სუპერი და გადავურაშოთ ლოლას. აბა რა. ეხლა ნეტას ტუმომაკვლევინა. აუ სურჯი პროტექტორ. დაუთიმერდეთ. აბა რა. სულ დაუთიმერდეთ. რა? ეს რა გააკეთა? ეს რა გააკეთა? ვა. ეს რა ჩაიდინა ფნიქსმა? უი, ისე მეგობრებო, ქარ-პარკინგის ვიდეოს გადაღებას ვაპირებ და გადავიღებ ქარ-პარკინგსაც. აუ, ეხლა მეოთხეზე მაინც გავიდეთ, მეოთხეზე რა იქნება? ისე ნეტა ეს რაღაცა 2x დროპები და რაღაცეები რო დროპები კი არა. აი 2x დაბლ ექსპერები როა, ხო იცით? ნეტა ეგენი ვაფშე ექსპერები და რაღაცები არ დაეყარა, სუბლინგები დაეყარა, ძალიან კარგი იქნებოდა. რომ სუბლინგები ძალიან გაასწორებდა. აფარო სურჯისად გავანადგურე. ხო, ედგარი ვართ და ტოქსიკი ვართ. ლილი. აუ, რა თავის გაჯეტი გამოიყენა. ეი, გადი აქედან, შეარასწორო. ლილიმ დაჟე მოკლა. სკვიკი. მოდი. მოდი პაპას. აბა რა სიძავენ? მე არ დამინახონა. ლილი მოკვდა. მოდი აქა შეარასწორო. მოდი აბა რა. Showdown. მოვიგეთ. ოპა, Blessed Busteri. ჩვენ განკარგულებაშია. 250 ბლინგიო. ო კიდე 250 ბლინგი რა. 100 coin-ი. და Blessed Buster-ი. აბა რა, ბიჭო. რატომ არ ამყავს Buster-ი? რატომ? ინგის მაგირად დავიყენე Blessed Buster-ს. რა ხდება ახალი და კარგი? რა ვიცი, აქ რა უნდა მოხდეს, მაგრამ აქ რა მეყენა? ეს რა? მოდი ჩვენ ვითამაშოთ ჩვენი თიკეთები რა. ჩვენ მაინც არაფერი აღარ გვადარდებს, იმიტომ რომ Blessed Buster-ი გვაქვს, მაგრამ მე მინდა ედგარის სკინი. უი, გუშინ 8-bit-ის სკინი დავაგდე, განახებთ მაგასაც მეგობრებო. აუ, ესეთი სკინი. უუ, რა მაგარია ეგ ედგარის სკინი რა. პროსტა ძალიან მაგარია. მე მგონი პირველ გულს მოახერხებს. პას, პას და პასე. აბა რა დრაგონი. დრაგონჩა. ოჩახ, ბარლი კარგად თამაშობს, მომწონს. ედგარი მოკვდა, ფენგი არ შემომეტაკო. აბა რა. ოპა, რა გავაკეთეთ ბიჭო. ძალიან მაგარია. It is so cool. 7-ზე რატო? 7-ზე რატომ ვარ? უკვე ხალხმა დახარჯა თემები, გააკეთეს. აუ, აქ რა ჯახი იქნება? სამი ედგარი მეღადავები. სამი ედგარი, ბრატ. Power 11-ები. ოუ, ჩემი. აა, მეთქი, ელ პრიმო. რა გავაკეთო ეხლა, საით დავარტყა, მეგობარო? ოპა, მეთქი მე გავიტანე. ანუ ჩემიანმა აიღო რა. გადი ელ პრიმო, გადი. დაპასეთ, დავაი. აბა, არა. ტრიქშოტი უნდოდა და გაიტანა კიდევა. არები. რება, დავაითავი კიდე. ორი ხელი ვითავეს ეს მესამეა. ემპრესამე თუ გაბაი. აუ, ძალიან კაი თიმი ვარ. გრომი, კოლტი და აუ, გადი შეარასწორო მორტისო. აუ, ძალიან არასწორი მორტისია, მეგობრებო. აუ, რა შეანელეს კიდევ კაი. გადმოხდი აბა ედგარ, გადმო. აუ, ეს რაღაცეები როგორ მიშლიან ნერვებს. არ გაატანინო. აუ, რა ნუბები არიან რა, ჩემი. არ მინდა წაგება და მაინც უნდა წავაგო. ახლა გამოცოცხლდა ეს ჩემი. Hypercharge. აუ, ავაცილე. აბა რა. მთელი სქილები დავახარჯეთი. რას აკეთებ? კოლტ, რას აკეთებ? გრომი. კიდევ კაი, სუპერი ცვეც. წავაგე. რა აზრი ჰქონდა გრომით, იმენა რატო უნდა ითამაშო, რატო? მეთქი ეს რა სტარდროპებია, მეთქი თუ უფასოა, ძალიან კარგია. ქოინები რაც მინდა, კრედიტები მინდა მე, კრედიტები. ეს აქედე გამოვწიოთ. დავაი. პრაუბოლი როგორ ვერ უნდა მოვიგო. ოპა! აუ რა მაგარია ბასტერი, ედგარი და ედგარი. აუ ბასტერი გაისროლე რა, ძალიან აუ რა მაგარია ბიჭო. ო ბასტერი ძალიან ძლიერი მოთამაშეა. რაც ძალიან კარგია, ტიტან სპინკმენი. მოდით ბიჭო აქ, მოდით. მოდი. შენ მე მომიგებ? What can I say? It's always not man with the rap. ოდნავ კრინჯიც ხომ მოვცხეთ, ჰა? გავიტანეთ რა და ეგა. აბა რა. ბასტერი ძალიან ძლიერი მოთამაშე. ეს მე ვიყავი არა. ჩემიანი იყო. 7 ქილი გააკეთა ბასტერმა თუ დააფიქსირეთ. და ძალიან კარგია. რატომ ეგზებს რამე სკინს დავაგდებ? მაგრამ ეს ხომ არ გინახიათ თქვენ, ეს ხომ არ გინახიათ გუშინ დავაგდე ეს 8-bit. ესე აი ამ game mode-ს ვთამაშობ. აი ამას ვთამაშობ. აქ free სტარდროპებია, უფას სტარდროპებს გაძლევს, რომ მოიგებ. ვთამაშობ და რას ვღატრიალებ იმას სტარდროპს ვიღებ, დაისკიპა მთელი ნახევარი და ბოლოში ნელა ადის. მეთქი უეჭველი 8-bit-ია. 8-bit-ის სკინია თქო და დავირახე 8-bit-ია და გავგიჟდი მეგობრებო. ერთი ხელი, ამოდენი ერთი-ორი ხელი კიდე ვითამაშოთ. იმ 8-bit-ის და გემშვიდობებით მერე. აუ ძალიან მაგარი თიმი გავიჩითეთ. აი ეს მინდა, ეს სკინი მინდა ედგარზე რა. მოდი. გამანადგურა, პროსტა მე არაფერი არ გამიკეთებია. ვერ გავიტანეთ. აბა რა. გავიტანეთ ბიჭო. მაინც ხომ ამოვხოცეთ ეს არასწორები. მოდით, ბურთი აიღეთ. პას. აუ რა შავაცილი. აუ დაიჭირა. გოლ, აბა რა. მეგობრებო, თუ დაინახეთ ტელეფონი ოდნავ მიჯდება და ბოდიშით. ესეთი მომზადებლობისთვის 8-bit-ზე არა მაქვს მისია. მაგრამ დუელებშია. და ნოკაუტი. ზეცა, მაგრამ ეხლა 8-bit-ი ავიღოთ. და ჩვენი ბოტს უნდა გავაძლიერო. 8-bit-ი, აბა რა. ნახეთ ხალხო რა ლამაზი სკინია, უბრალოდ ნახეთ. უი, ჩავთო. ძალიან მაგარი სკინია ხალხო და რა გამიმართლა. თავდება უკვე ერთ სამ დღეში. და დაიწყება უკვე დემონები. აი დემონებზე უეჭველი რო ავიღებ, ხო იცით იმ სკინს, ისე თქვენს გარეშე არ ავიღებ. აი შანსი არა რომ თქვენს გარეშე არ ავიღო ეგ ფენგის სკინი. არ მომიახლოვდე. 8-ბიტს არ მოუახლოვდე, შეარასწორო. მოდი, ჰა, რას ელოდები, ძმა? რას ელოდები? ძალიან მაგარი სკინია. მეტა ბასტერი დავაგდო რა. და ერთი სული მაქვს, როდის ავიღებ? აუ, ჯეიონგი ძალიან ძლიერი ბრავლერია, აი ძალიან. ყველა ვისთანაც მითამაშია, ყველა ძლიერი იყო ჯეიონგით. მოდია. აუ, რა მაგარი სუპერი აქვს. რა მაგარია. Damn. ოუ, შეკემპერო. გული ერთი. მეგობრებო, ქარპორტინგში დავითრიე ტეოცი თუ იცით. და დავითრიე BMW. აუ, იცი რა მაგრებია, პროსტო დასატუნინგებელი. ის ტეოცი მარტო დიდი მაგარი მოტორი უნდა დაუყენო და იმენა მერე ვსო. ტეოცი ჩვენ ხელში, ტეოცი იმენა მაგარი დატუნინგებული იქნება. ედგარი მოკალით, ტოქსიკი. მოდი კოლტ, მოდი. მოდი ბებერო, მოდი ბებერო მგელო. მაინც და მაინც უნდა მიუახლოვდე, ტყუიები დაახარჯო და მაინც გაგირბის და მაინც მოკლავ მერე. რო იცის რომ მოკლავ, გაგირბის. შიშარა. ოპა, შოუდაუნი. 8-ბიტი. ეს რა გააკეთე? რონალდო. გადი აქედან. აუ, ამისი არასწორი. აუ, ეხლა ედგარით რო ყოფილიყავი, რას უზავდი? 15. არა, მერთი ხელით ვითამაშოთ. უი, ერთი საერთოდ რაღაც. და ის ბოლოც ვითამაშოთ და მერე დაგემშვიდობებით. აუ, მეგობრებო, უეჭველი გადავიღებ დღეს ქარპარკინგის ვიდეოს. დღეს ორივე ვიდეო დაიდება, რა თქმა უნდა. მარტო მე და ედგარი ვართ ანჯელსკინებით. აუ, სულ დამავიწყდა. რა დემონი სკინების აღება შემიძლია მე დემონებში. ფენგს ავიღებ. ფენგის რო ავიღებთ, ბოსაც ეხლა მაგრავცემთ. დაინამაიკ არ გინდა ხო? არ გინდა. მოხსენი. მოდით აქ. აბა რა, როზა, აუ 8-ბიტით პრო პლეიერი გავხდ. აქ შევამოწმოთ არავინ არა. მოდი, ფრენკი. რახანც ნელი ვარ, ვერაფერს ვიძავ. ნელი ვარ, მაგრამ ძლიერი ვარ 8-ბიტით. ნელია 8-ბიტი, მაგრამ მე ძლიერია ძალიან. აგერი კემპერი გაეჩითა ბოს. ბოს კი არა, ბროკს. დამემართა. მოდი შელი. შელის კენდი. შკიბირიბი, ნეონეონე. აბა რა, ეს ვიდეოს კარგი დრო და იმედია მოგეწონათ მეგობრებო. დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე გთხოვთ თუ არ დაალაიქებთ, გამოიწერეთ მაინც. ნახვამდის.